მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft-ს, რა თქმა უნდა, ისევ მე გივი და გიო. ისევ თოკო ლაპარაკობს. ისა, იმას ქინით. TGG. და აი ჩვენი სახლი. და ჩემი დიზაინი. ვეღარ მოგითმინეთ, სანამ ვიდეოს გადავიღებდით, არ გვეცადა და მანამდე გივიმ და გიომ ააშენა სახლი. ბაღიც გვაქვს, მალე ძროხებსაც იმას ვიღებთ. მეგობრებო, ეხლა გვაწერია გივი გამერ and თოკა გამერ TV, იმიტომ სულ დამავიწყდო TJ TV არის თემურ გვარაძე TV რა და ნუ გადავირქვით სახელი. და მანამდე ვიშოვეთ რკინები, ფანჯრები გავაკეთეთ. ისინი ბაღის ისინი. ბაღის ის არ გაქვთ კარები ბაღში? როგორ არა? სადაა? თუ გვაქვს. აი თუ არ გვაქვს მეგონა. აი იქ. დავინახე, ხო. აა, ჩემი გაკეთებული არა გეომაინერი დიზაინი, ეს სიაში სულ და მომეწონა ამ მისი აა, გეომაინერი ხო, და მისი აშენებული ის მომეწონა, გეოგეიმ ჰოლიკთან ერთად აშენებ და აი ეს სახლს მომეწონა. მომეწონა მეც და ავაშენე ეგრე. და ეს ეხლა ეს არის ჩემი, ჯერ არ მოჩი. ეს არის გიოსი და ეს არის თოკოსი. ხო, რა მნიშვნელობა? მაგრამ ერთმანეთს მე მაგრამ ერთმანეთს ვასესხებთ ხოლმე სკივრებია. მაგრამ ერთმანეთს ვასესხებთ ხოლმე რაღაცებს. ბიჭო, ნიჩაბი იმას ერთი აკლია აქ. რა აკლია? ისა. აა, თესლი? ხო. რა ხორბლის თესლი. მერე რა? ხო და ეგრე თქვი. აჰა, მოგიტან, თუ ეგრე გინდა 20 და რაღაცა მაქვს. როგორც გეომაინერი ეძახის ხოლმე ხორბლის თესლი. მე დიდად არ უყურებ გეომაინერს. მე ვუყურებ, მაგრა დამივასა. მე არ ცის. რა კუილა იმაში და. რა, გიყურები საერთოდ მაგის ვიდეოები? კი, ვიღაც შტერი რო ასწავლის. შტერი კი. პირიქით გეოგეიმ ჰოლიკი იყო, ვინც არ იცოდა თამაში. ხო და ვიღაც რო ასწავლის რა არის ეგრე? ო, აბა, ნუ ასწავლის. მე არავისგან არ მე დემიტრესთან განვისწავლე რო უყურებდი. მე მასწავლა ძალიან იციან ეხლა დემეტრე ვინაა. ხო, რა რა არის ჩვენი ბიძია. ბიძი, ბიძი. ო, პატარა ბიძი. პატარა ბიძი, ბიძი. მე გოგო ძმაკაცის განისწავლეს რა. რა, ძმაკაცისგან არა, ბიძიისგან. ამის შემდეგ მეგობრებო ავტირთავთ Euro Truck Drivers, ისიც გიოსთან ერთად და ხო და ბევრს დღეს წესით ბევრი ვიდეო დაწექით ეხლა თუ მიყუდევით. რატო? აა, ხო, ლოგინი. მე დავწექი, და თქვენი არ ვიცი. მე სამი ისა მატყლი მოდი, მოდი. ავაგროვე. რად გინდა სამი? მე რად გინდა? ხო გვაქვს საწოლები. ხო რამისთვის ხო დაგვჭირდება? არა, არ მოკლა, მერე უნდა მოვაგროვოთ ერთად ისინი. ან ზომბებს აწეული გვაქვს? ღორი არ ისა გვაქვს. სტაფილოთი აწეული არ გვაქვს? არა, ღორი სტაფილოთი წამოვიყვანოთ მერე. ა ხო სტაფილო გვაქვს მერე? ვიშოვით რა. მე მაქვს ისა. მე 16 ისა მაქვს. ხმალი გაიკეთეთ ყველამ ზომბებზე უნდა ვინადიროთ. ზომბები გვაძლევენ სტაფილოს. აბა გაიღვიძეთ რა სტაფილოს ბიჭო? რა ბიჭო, რა მერთხელ მოვკაი და სტაფილო მომცა. აუ მე გამიკეთე. არა, არა, მეორე დილას ეხლა დავიძინოთ და მე რა მე სამანი მე 16 ის რომ მაქვს. რკინის ხანჯლებს გავაკეთებთ? არ გვაქვს რკინა. ხო და სამაინეროდ ჩავალ მე აუ რო გათენდება. ჩემ მაინერებში რა. აუ მაგრამ იშლის ნერვებს. ო მე ჩავალ რა მოდი რა, სამაინერო. არა, მე უნდა ჩავიდე რო გათენდება. ჩემია. აი რა. მოდი გიკო. და მე არ მინდა. აუ წადი ახლა სამანიერო სამანიერო თუ აუ რა ჭკვიანია. ხო უნდა ჩავალ. ორივე ვიძინებთ, ვახ დილას ჩადი ე. დილას ჩავიდე. ო შენ ჩახვალ დილას და შემიჭამ ჩვენ. ბიჭო, მერე რა? მე ცალკე გავთხრი. კაი. აუ ჩემი. ნუ წამო რა ზომბები მოვკლათ. ამას უნდა სამანიერო. აუწიაო. ა ჩემი აიღე. ორივე ოღონდ. ქვები მაქვს მე ალბათ რა ხის? არა, ქვის, ქვის. ჩემი ის აიღო. რა? ო ბიჭო, ავტო ახტომა ნერვებს ეგ ჩემია. აა შენია? ავტო ახტომა მიშლის ნერვებს უნდა გამოუთო რა. ეხლა ავუწიოთ ზომბებზე. რომ მაგრა დამიშალა ნერვები რა ძლივს შემოშვა სახლში. ბოლომდე ავუწიე. უი! ღამეა, დროზე დავიძინო. ხეს მას ეს. ახლა ბიჭო, ახლა გაიგო რომ ღამეა და დროზე უნდა დავიძინო. შენ და 18 ხეს ავიღებ რა. აიღე კაცო. ჩემიდან აიღე, ძალიან ბევრი. ავიღე უკვე. ბევრი არ მინდა, ისენი მინდა. ქვები თუ მაქვს აბა ნახო. ეხლა აუ მინდა. საერთოდ არ მაქვს ქვები. ხანჯალი. მე იცი რამდენი გიკოს ექნება ოხრად ქვები. ნახოთ აბა. მე ე, ისენი გჭირდება ისე? ქვის ხლეტს. აუ ოხრად აქვს გიკოს მაგრა ქვები, მოცოდა. ოხრო რა არის? ოხრად არ იცი რა რას თქმავს? ბიჭო, ხების მოჭრა არ გვინდა ისე? არა, ბევრი მაქვს. მაშინ მერე მე მოვჭრ. მოჭერე, აუ რა გათენდება? ამას ნუ ზომბები აწეული არა აქვს და რომ. აქ ბოლომდე მაქვს. ბოლომდე? Difficulty ბოლომდე მაქვს. და ვაფშე ვერ ხედავ ზომბს. რა ვქნა აი, მე? სლენდერმენი. სლენდერმენი მოვკლათ. აუ სადა მაქვს აბა ქვები? აქ. გადავკლავ სრულ. მოდი შენ. მოდი, მოდი. თვალებში არ უყურო გაქრება. თვალებში ხო არ უყურო? არა. აუ ვაიმე რამდენი დამაკლდა მოკალი. ხეები მიდევს აი. რამე მოგვცა? ვაიმე რა? მოდი მოგეხმარო. სკელეტონი ისა გოდის იმეებში ჩაცმული. უკნიდან მივეპარები, უკნიდან დროზე მოვალთ. უკნიდან მივეპარები და ვაიმე ეს გოდის ის ჩემია. გვესვენა, ვაიმე მოვკლავ ამას. არა მომკლა. უ მოვკალი. ე, სახლში ზომბია. მიშველეთ. არა, არა, მოკვდი. სახლში ზომბია. რა კარგი რაღაცეები მქონდა, მოკვდი, მოკვდი. აი, არავინ არ ახერხა ჩემი რაღაცები. სახლში ზომბია. მე კიდე ის რო აქ ხო იცი რა ქვია? აუ რკინის ვიღაცა უნდა მოვკლა ეხლა. აუ, სპაიდერი დასპავნდა ჩემ წინ ზუსტად. ე, ისა. აუ, ბოლომდე რატო აუწიე გივიკოს რომ მომკლეს, მომკლეს. მე კიდე არ ჩაუწიო ჯერ დაიკიდე ნივთები ხო მაინც ავიღებთ. აუ, აიღე თქვენ ჩემი ნივთები? არა. შენი არა, მაგრამ ჩემი. აუ, ახლა ფეხებზე დავიკიდეთ რა სულ. ჩემი ნივთები სად მე კიდე ისა ვიღაც ზომბი მოვკალი და ისა. ოქროს ჯავშანია? არა, რკინის. აუ, საჯანდაბაში მოვკვდი. აი იგე ხარ მგონი შენ. აი ორივეს გხედავთ. არა, არა, ვიცი, მაგრამ სად მოვკვდი, ეგ მოინტერესებს. საჯანდაბაში დავუყარე ჩემი ნივთები. აუ, შენი ნივთები მე მაქვს, მოგცემ. ვაიმე, ნახე რა გავხდი. აუ, ბიჭო, ყველაფერი რკინის აქვს ან ზომბი მოვკალი. მე გოლდ ისა სკელეტონი იყო, სულ გოლდის ისენი ეცვა და მე ზომბი მოვკალი. ყველაფერი მოგცა რაც გქონდა? რა? ჯავშანი მოგცა? მე კიდე ნახე ორი ძვალი მაქვს, ერთი ისა. კაი, კაი, ხო. ის მოვკალი, ვისაც ისა აქვს რა. ნუ გვაქვს. არა უშავს, მე და გიოც ვიპოვეთ. ო, დაიმონდიანი რო გაიწროს და ხევი აქვს ეგრევე. ჩემი რაღაცები მომეცი. რა მოდი სახლში. რები გქონდა? სადა ხარ? მქონდა ქვის ხმალი, ორი ქვის ხმალი, ერთი წერაქვი თუ ორი წერაქვი მქონდა და კიდე მქონდა ნაჯახი ორი ცალი ქვის. მოდი, ორი მქონდა ყველაფერი. სკიპში ჩავუდე. მე არაფერი არ ამიღია შენი. თან ოდნავ მქონდა დაკლებული იცი თან სად დავა ერთ ნოლზე ქონდა დაკლებული ნაჯახს. აი ზუსტად აქ დავაყრევინე ზომბს ის აი. ისა, რკინის წერაქვით შენია, ხო? Difficulty ჩავუწიე. ეგ ჩემი არ არის. ჩავუწიე წერაქვი difficulty. არა, რატო? ჩავ კი, წერაქვი ჩემი. რატო ჩაუწიე? აუწიე. მაშინ ერთზე. თვითონ ითრია რკინის რაღაცები და ჩაუწიე. მაშინ ერთზე რა თორე ბოლომდე მკლავე. ხო, ერთზე აუწიე, ერთზე აუწიე. ო, შენ ეხლა ისენი ანუ ორზე აუწიე, ორზე? ხო, ორზე აუწიე. არა, რა ბოლომდე. აჰა, ავუწიე ბოლომდე. აბჯარი ხო ჩვენც გვინდა. აჰა, ბოლომდე ავუწიე, არ მაინტერესებს. ვერ ჩავთხრი და ვერ პოვით. ო, მერე აუ დავიძინოთ რა. არა. ჩააგდე ბიჭო ქვის რაღაცეები, სად წახვედი? კრიპერი. ქვის რაღაცეები, ქვის რაღაცეები რატო არ ჩააგდე? აი დაენძრათ ზომბებს. ჩემი იყო, მომეცი. რა, ეს ჩემი იყო, მე გავაკეთე. ქვის რაღაცეები ჩემი არაფერი არ არის. წყალში ეყარა. წყალში ეყარა, აიღე რა მიდი გრძო. არ ისა. ვაიმე, ეს ნახე. სოფლელი ზომბი. ხო. სად ყრია ერთი მანახი რა ხო? წავა. მე ხუთლეველიანი ვარ და არ თქვენ? იცი, გაქრებოდა ეხლა ეგ. არ გაქრებოდა, ეგრე მალე არ ქრება. აუ, სპაიდერი მოგზდევს უკან. მოვკალი. ვაიმე, ვაი. ბოლომდე გაქვს აწეული? ხო. დავარტყმე და ენდერმენსაც ვხედავ. მოდი ენდერ. ეხებს ვუყურებ. ვაიმე, ვი? ეხებს ვუყურებ. აუ მომკლა. მაგრამ აუ დროზე უნდა შევჭამო ამ ფეთქა იმან. აუ მე დავიძინე რა თქმა უნდა არ ვიცი. ვერ დაიცვი. ვერ დაიცვი. მონსტრების გამო ვერ დავიძინებ რა. მაგის გვაქვს. უახ! ვაიმე, ეს ზომბია? არა მე ვარ. ნახევარი სიცოცხლე მაქვს. აუ საჯანდაბაშა, აუ რატო დაუწიე ბოლომდე ჩაუწიე. არა, დავიძინოთ ეხლა. ჩაუწიე, ჩაუწიე. ჯერ შევჭამ რა თქმა დავიძინოთ. მე ჩემი ითებს ვპოვ. ვაიმე ჩემი კაი რა მაგრამ მინდა შეჭმა. აუ რა არის ბოლომდე რო არის აწეული ახლა დავხვდი წყალში და უნდა მოვიქრე. შემდეგ აი კიდევ დაღამდება, მერე ავუწიოთ. აუ საჯანდაბაში. მე დავწექი. აა ჩავუწიო? არა. აუ საჯანდა ბოლომდე მაქვს. დაწექი მერე მოდი რა. აჰა დავწექი. გაქრება ჩემი ნივთები მერე. აუ მე გაჩუქებ ჩემ ყველაფერს. დაიმონდის არაფერი არ ქონდა და არც რა იმის. ქვის მქონდა და ქვის ბევრი რაღაცა სამანიერო. ყველა ქვას გაჩუქებ, გინდა? კი მოჩუქე და ხე. ყველა ხეს გაჩუქებ. მალე ვა. არა ხე 64 მომეც და მე დაიმონდი ხო არ არის რო ვერ გააკეთო, ეგეთი ძნელი საპოვნელი ხო არაა. აი ხო, ოი თენდება უკვე. მოიცა. დროზე! მოდივარ. აუ დაიძინე თორე დაგაძინებ სიკვდილში, მოგკლავ. ხო, სკელეტონი კლავს მაშინ. გავჩნდები სახლში. აუ ვერ ხედავ ვერაფერს სახლში. მეტად ხედავთ, ხედავთ, ხედავთ. გათენდა რა თან ბარემ. არა გათენდა. ჩავუწიე დიფიკულტი. რაზე ჩაუწიე ბიჭო? მომეც ერთი ხმალი და წერაქვი მომეც. გათენდა და მაშინ ხმალი და ჩაუწიე. წერაქვი მომეც. აუწიე ბოლომდე. რა ნახეთ? აჰა. აუ ხმალი და წერაქვი მომეც იქ ხო უნდა ჩავიდე და ყურების უნდა ვიმაინერო იმენად ვიჟვიდეთ რა. ავიღებ შენგან რაღაცებს ცოტას. ე ნუ ტოვებთ ე. კარებს ღიას ნუ ტოვებთ, თორე დაგტოვებთ. რა ზომბი შემოვა დილას? ხო. დილას არა, მაგრამ ღამეს იცი რამდენჯერ დაგტოვე შენ? ზომბს შეუძლია შემოანგრიოს კიდეც. ვიცი, მაგრამ ერთხელ შემომინგრია და მე შემოღინდრია. ქედს გავწარი და ისეთი გაუვარდი ბიჭო. ხმალი წერაქვი, ახლა კიდე ჯერ უნდა გავაკეთო ერთი ცალი და ხმალი და ჩემ სამანიეროში არ ჩამოხვალ. სამაინეროში. აუ რატო? ჩემია. ხო გვინდა. აუ კაი ხო სხვა გავთხაროთ. სხვა გავთხაროთ. არა უშავს მალე. რაც უნდა იყოს. აბა თქვენ ეხლა მოდი მე დაშენ ერთად. მოდი მოქცე რაღაცეები. ხმალს მოხცემ და წერაქვს თუ გაქვს. მე? მე ამაცალეს ყველაფერი და ყველაფერი ანუ თქვენ უნდა მოგცეთ. არა ბიჭო, არა. რკინის იმეებსაც მოგცეთ. არა, არ გვინდა ბიჭო. ჩვენ უბრალოდ სესხულობთ რა რაღაცეებს, რაც გვჭირდება რა და რაღაც. რა იყო ეს ყველაფერი ჩვენი რო იყოს არა? რა? აი ესენი სკილში რაცაა. მოდი რა თქვენი? კრიპერმა რაც გათხარა, სადაც გათხარა იქ გავთხაროთ ჩვენ. მოდი აქ, მოდი. მოდი ბიჭო. აუ თამშია. კი. რა? არ არის ესე? დაგიბრუნდით? ის მეზობელი იყო და ცოტა ხმაური იყო და დავასტოპეთ. და მეგობრებო, რომელი წუთია? არ მინახია წერა. 13. აუ 13 და მოდი რა დავემშვიდობოთ. ხო, მოდი, მოდი ერთად სახლში მოდით. მე სახლში ვარ. მეორეს გადავიღოთ რა, ეგრე მალე კი არა. წინა კამერა ჩართე. წინა როგორ? ისა. ბიჭო, როგორც უნდა ჩართო. ვიდეოს როგორც ვიწყებთ. აჰა. მე ჩავთარა. ეხლა მეგობრებო, ამას ხო დავასრულებთ და პირდაპირ ევროტრაკ დრაივერის გადასაღებად აი რა. გავემზადებთ. აი. და გემშვიდობებით. და მოდი მეგობრებო, დღეს ჩვენ ამით დაგემშვიდობებით, დასაბსქრაიბეთ, დალაიქეთ და დაწერეთ კომენტარებში რა თამაში გადავიღოთ და რა გინდათ რომ ანუ ისა რა. გადავიღოთ რა. შუქი მაინც რა. და ნახვამდის.